Umushevroba sigari be bankis credit ebi ipotekit datvirtuli sakhlebi medikamentebze gazrdili phasebi es isakitqebia romelze tsxarebavas kuchis matskhovreblebma ertiani natsionaluri mozdraobis majoritari deputatobis kandidattan gigi tseretelthan shekhvedraze isaubres 59 olkshi deputatobis kandidati mosakhleobastan shekhvedrebs aktivurat kanagrzobs gigi tsereteli avtomshenebis dasakhlebashi devnilta satskhovrebel pirobebsats gaetsnoda ukanonot mokhsnil socialur dakhmarebebze tsisaubra რევოლუციონობა არის, რემონტი არ გაკეთება არაფერი. არც გადაყვანის საშუალება და არაფერს არ გპირდებიან, არავინ კაციშვილი ჩვენთან არ მოსულან. რამდენი წლები გავიდა მის მერე და ნუ მიტოვებული ვართ რა, უპატრონოთ რა. ყურადღებას არავინ კაციშვილი არ გვაძლევს არაფერს. ადლებში წყალია, ადიეზების საშინო მდგომარეობაშია, სამსახური არ არის, პენსიები ცოტა. დღეს გქონდა რამდენიმე შეხვედრა, მათ შორის ვიყავი ერთ-ერთ დასახლებაში ავტომშენებლის ქუჩაზე, სადაც დევნილთა ოჯახები ცხოვრობენ უმძიმეს ვითარებაში, მართლაც კატასტროფული სიტუაციაა და მართლაც არის ძალიან დიდი უყურადღებობა ისეთ ვითარებაში მყოფ ადამიანებს სოციალურ დახმარებას რომ მოუხსნიან რამდენიმე ოჯახს, ეს მართლაც ყველანაირ ფარგლებს სცილდება. ეხლა ვარ ძალიან კარგუბანში, ხარებავას ქუჩაზე, ძალიან კარგი საზოგადოებაა, ბევრი ვისაუბრეთ. აქაც მთავარი პრობლემები, ისე როგორც ბევრ ადგილას ქუთაისში, არის უმუშევრობა, არის სიღარიბე, არის ბანკის ვალები, იპოთეკით დატვირთული სახლები, უცხოეთში წასული ოჯახის წევრები, სიძვირე, ის რომ ადამიანები მედიკამენტებს ვერ ყიდულობენ და ზოგადად იმედიც საკმაოდ ასე ვთქვათ შემცირებული აქვს, რომ რაღაცა გამოსწორდება, თუმცა მე მაინც ვხედავ, რომ მათ უმეტესობაში არის განცდა, რომ შესაძლებელია ამარჩევნების შემდეგ ახალმა ხელისუფლებამ გაცილებით მეტი გააკეთოს ქუთაისის წარმატებისთვის და თითოეული ოჯახისთვის.